გადაწყვეტილება. პირველ რიგში რომ გითხრათ ამ ვიზიტის მნიშვნელობა, ძირითადი თემები, მიმართულებები, რა არის ძირითადი აზრი ამ დელეგაციის ჩამოსვლის და რა თემებზე გამოხმდება ყურება? საკმაოდ დატვირთული გრაფიკია, როგორც ვიცით, ახლა გადავხედეთ პროგრამას. Микрофон ирошу. Чартули макац. Сергоджан. Серго, რა გინდა? 1 2 1 2. Ა, კარგი დაიჭირე, всё. Ну, махалден модера შეგადა. შეიძლება. Серго გაიყვანეთ, ხა ვერ უყურებთ. Серго, შეგიძლია? შეგიძლია. Ну, ам визитис, всё вот. მნიშვნელობა განსაზღვრა გეოგრაფიამ. ჩვენ ვართ გერმანიაში, ევროპის ყველაზე ძლიერ სახელმწიფოში. ჩამოვიდა ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარე, ეს ახლა საპასუხო ვიზიტი. სულ წელს საქართველოს შეკოპებულდა ბატონი ლამარკი, ბუნდესტაგის პრეზიდენტი. და მე გავავლინე, რომ მნიშვნელობა ძალიან დიდია, პოლიტიკური კონექტურაც გასაღებია. ეს ევროპაში მიმდინარეობს ძალიან საინტერესო პროცესები, მათ შორის საქართველოს მიმართებაში. და ახლა გავამდინარე, რომ თემატიკა ამ ვიზიტის უნდა იქნება საკმაოდ საინტერესო, იქნება მოლაპარაკებები, დისკუსიები ყველა იმ თემაზე, რასაც მშვენიერებს ჩვენი საზოგადოება, მათ შორის ვიზასთან დაკავშირებული პერიპეტიები. მაგრამ არა მხოლოდ ეს, იქნება საუბარი ორფრულ ურთიერთობაზე, მხოლოდ ესე იმად გერმანია ძალიან ბევრი რამ გააკეთა ჩვენი ქვეყნისათვის, დამოუკიდებლობის მოპოვების პირველი დღიდან, და გერმანია გერმანული ურთიერთობები, გერმანულმა პატენტ ქართული ურთიერთობები ერთ-ერთი საკვანძო მიმართულებაა ჩვენი ქვეყნის საგარეო პოლიტიკაში და დიპლომატიაში. ვიზიტი დაზვანებულია საინტერესო იქნება, საუბრები საინტერესო იქნება, შეხვედრები ძალიან ბევრია დაგეგმილი და შედეგიც საინტერესო და საინტერესო იქნება. Так, ბატონ თედო, აი ვიზა ლიბერალიზაციის და ორმხრივი ურთიერთობების გარდა კიდევ რაღაც კონკრეტული კომიტეტში გამოდის სიტყვით, როგორც ვიცით. აი კიდე სხვა თემები რა არის, თქვა, რამაც თქვა, აი სწორედ ამ დროს განაპირობა ამ ვიზიტის ჩანიშვნა. ეს ვიზიტი ჩანიშნო ჩაინიშნა, რა თქმა უნდა, გაცილებით ადრე, ვიდრე დაუშვათ. დაიწყებოდა ეს მოწვევე დებატები და დებატები ამ ვიზებთან დაკავშირებით, მაგრამ რა თქმა უნდა, ახსენე კიდევ ეს პოლიტიკური კონექტურა, ამ მდინარე კიდევ რომ დებატები ვიზებთან დაკავშირებით დაემთხვა სუფაშვილის, ბატონ სუფაშვილის ვიზიტს გერმანიაში, რა თქმა უნდა, ამ თემას ჩვენ ვერც ვერ აუხვევთ, ამაზე იქნება საუბარი. ანუ ქართული მხარე ეცდება, რომ დარწმუნოს გერმანული მხარე. ეს არაფერი დარწმუნება, ხო, როგორ გითხრათ, ეს არის პოლიტიკური უკვე თემა. დღეს ბატონმა შულცმა, ევროპარლამენტის თავმჯდომარემ, გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, და არა მხოლოდ მან, რომ ქართულმა მხარემ შეასრულა ყველა ის საკუთ გეგმა, რაც იყო დასახული, რასაც თხოვდა საქართველოს ევროკავშირი. ამიტომ დღეს შეიძლება ითქვას, რომ პროცესი, ეს უნდა ამას ხაზი გავსვათ, რომ პროცესი ამასთან დაკავშირებით პოლიტიკური არ არის დამთავრებული, ჯერ კიდევ დაგეგმილია რამდენიმე განხილვა. ამიტომ ჩვენ მოთხოვნით, უნდა მოვეკიდოთ ამას ყველაფერს. ეს არ არის მარტივი პროცედურა, ეს არ არის დამოკიდებული მხოლოდ ურთიერთობაზე საქართველოსა და ევროკავშირს შორის. აქ საფრთხე გვაქვს 28 ქვეყანასთან, სადაც სხვადასხვა განწყობები და დამოკიდებულებაა ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ერთი რამ ცხადია, ამას აღიარებს ყველა, მათ შორის გერმანელები, რომლებიც ყველაზე მწვავე ნაბიჯები გადადგეს, რომ ჩვენმა ქვეყანამ, საქართველომ, ჩვენმა მთავრობამ შეასრულა ის დავალება, რომელიც მას ჰქონდა დაკავშირებული ვიზებთან. და ახლა გამოდიოდნენ, ახლა დღეს უკვე ბურთი, როგორც იყვნენ, არის ევროკავშირის მხარეს, და ევროკავშირმა უნდა მიიღოს ამ მასში შემავალმა ქვეყნებმა უნდა მიიღონ ის გადაწყვეტილება, რომელიც უკვე პოლიტიკასთან არის დაკავშირებული, და ეს მხოლოდ
Ара, холод политика с Еврокавшири шигнит арехеба, это самая диди тема, так, мир нам урицхал. Глобалур сагит кузвец, так, он же не знаком, что будет мигранты без тема стан. Арга мы урицхали, сари чем пират не мусаз рыбачи, дабы мы встали. Мак, усетен так, что будет урицхали, цари чартули, там и там тулия, сарты, спорсисы, маграм, тавари, рад чем пис. Ქართველი დიპლომატისთვის თუ პოლიტიკოსისთვის მთავარია ჩვენმა ქვეყანამ ყველაფერი გააკეთებისათვის, რომ ჩვენ ეს ვიზები მივიღოთ და მე დარწმუნებული ვარ, ეს მოხდება. თავი მოკლედ, თავი ახლა ჩვენი ქართული ესე ვთქვათ, ქართული მიდგომა არამხოლოდ ამ საკითხზე, რომ ჩვენ რატომღაც ვინდა ყველაფერი დაუკავშიროთ. Гаргоута ригепс, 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 ригепс,